Parlamentში დილი დან მიმდინარეობს საკომიტეტო მოსმენები, დეპუტატებმა უკვე იმსჯელეს მაღალმთიანი რეგიონების შესახებ კანონპროექტთან დაკავშირებით. კანონპროექტი პირველი მოსმენით გაერთიანებული კომიტეტების ხდომაზე მინისტრის მოადგილემ თერგის შერგელაშვილმა წარადგინა. მისი განცხადებით, იმ შემთხვევაში თუ ამ კანონს დეპუტატები მიიღებენ, მთაში მცხოვრები მოქალაქეებისთვის დაწესდება ეკონომიკური შეღავათები, ასევე სოციალური დახმარებები. რაც შეეხება მთის მინისტრის არსებობას, ეს ამ კანონპროექტით გაწერილი არ არის, თუმცა უმრავლესობაში ამბობენ, რომ სპეციალური სახელმწიფო აპარატის შექმნის ინიციატივა და იდეა არსებობს და ამაზე მსჯელობა შესაძლებელია მოხდეს უახლოეს პერიოდში. ეს შეუწყობს ხერხს ეკონომიკური აქტიურობის გაძლიერებას, რადგან საგადასახადო შეღავათების საკმაოდ მნიშვნელოვანი პაკეტია მოცემული, ასევე სოციალურ მდგომარეობაზე, იმიტომ რომ თარგმნილი კატეგორიებისთვის კონკრეტული სოციალური შეღავათები არის მოცემული და ასევე ინსტრუმენტები, რომ დამატებით თვის განვითარებაზე მთავრობა მიმართოს ასრები თვის განვითარების ფონდის სახით.